არტ დეკო, ეს არის ინტერიერის და არქიტექტურის სტილი, რომელიც დღემდე ითვლება ელეგანტურობის სიმბოლოდ. ძირითადი მახასიათებლები არტ დეკო სტილში არის გეომეტრიული ფორმები, სიმეტრია, წესრიგი, მდიდრული მასალები, ფერების ღრმა პალიტრა. მსგავს ინტერიერში ყველაფერს აქვს მკვეთრი ხაზები, გამოკვეთილი ფორმები, თუმცა ბალანსი ერთმანეთთან. გამოყენებული არის მდიდრული მასალები, ხე, ბროლი, შუშა, ონიქსი და ასე შემდეგ. რაც შეეხება ფერებს, όπως აღვნიშნე, ვიყენებთ ღრმა ფერებს, რაც შეიძლება მდიდრული ტონები, შავი, თეთრი, ოქროსფერით, ვერცხლისფერით, ზურმუხტის, ლურჯის და წითელი ეფექტებით რა, მაქსიმალურად მდიდრული ფერები. რაც შეეხება ავეჯს, ხშირად ვხვდებით ხოლმე მრგვალი ფორმის ავეჯს, თუ კი ვიყენებთ ხეს ავეჯის შემთხვევაში, ვიყენებთ მაქსიმალურად მუქი ფერის ხეს, მუქი ფერი ლაქით. სხვა დეტალები, რომლებიც ამ ინტერიერს გამოარჩევს და განსაკუთრებულს ხდის, პარკეები, მეტალის ჩანართები, შეიძლება მაღალი ხარისხის ქსოვილები და ყველაზე მნიშვნელოვანი და დამახასიათებელი ეს არის განათება და გამოვიყენოთ ჭაღები ბროლის დეტალებით ან შედარებით თანამედროვე გეომეტრიული ფიგურებით. ეს ინტერიერის სტილი არის ერთ-ერთი ფავორიტი სტილი, იმიტომ რომ ამ სტილში შეგიძლიათ თავი იგრძნოთ მდიდრულად, ელეგანტურად და ამავდროულად თანამედროვედ და კლასიკურად ერთდროულად. მსგავსი სტილის დიზაინს შეიძლება საცხოვრებელ ინტერიერში ხშირად ვერ წააცდეთ, თუმცა ძალიან ხშირად იყენებენ ხოლმე ელიტარულ რესტორნებში, სასტუმროებში და ასე შემდეგ. არ დავიწყეთ ჩემი არხის გამოწერა. თუ რაიმე კითხვა გექნებათ მსგავს თემებთან დაკავშირებით, აუცილებლად დამიწერეთ კომენტარებში. დროებით.